დღესდღეობით სამშენებლო, საგზაო და სამთო მომპოვებელი ტექნიკის გარეშე შეუძლებელია თანამედროვე შენობა ნაგებობების, გზების მშენებლობა და სასარგებლო წიაღისეულის მოპოვება. ისევე როგორც სხვა ნებისმიერი სახის ტექნიკა, საგზაო და სამშენებლო ტექნიკაც განიცდის დროთა განმავლობაში ცვეთას და ზიანდება. თუმცა მსუბუქი ავტომობილებისგან განსხვავებით, სპეცტექნიკის სერვისში გადაყვანა დაკავშირებულია მნიშვნელოვან ფინანსურ და დროითი რესურსების დანახარჯთან. თეგეტა მოტორსის სპეცტექნიკის დეპარტამენტს ყავს სრულად აღჭურვილი 12 მობილური ჯგუფი, რომელთა მეშვეობითაც შეგვიძლია რომ ჩვენს მომხმარებლებს მოემსახუროთ საქართველოს ნებისმიერ ლოკაციაზე და ამით ტექნიკის რემონტზე დაყოვნების დრო შევამციროთ მინიმუმამდე. დღეს სწორედ მობილურ სერვისებს საუბრობთ, რომლის მეშვეობითაც მძიმე ტექნიკის შეკეთება დაზიანების ადგილზევე არის შესაძლებელი. თუშეთში გაგზავნეთ მექანიკოსები დაზიანებულ ბულდოზერზე სავალი ნაწილის შესაკეთებლად. ჯგუფმა სერვისი საველე პირობებში შეასრულა სწორედ იქ, სადაც ტექნიკა დაზიანდა. გაწეული მომსახურების შემდეგ ტექნიკა განაგრძობს გამართულ მუშაობას. მობილური სერვისის მიზანი სწორედ ეს არის, რომ ჩვენი პარტნიორების პრობლემები მოაგვაროს მარტივად და კომფორტულად, რადგან ტექნიკის ნამუშევარი თითოეული წუთი არის მნიშვნელოვანი და დაზოგილი დრო მინიმუმამდე ამცირებს ფინანსურ ზარალს. ჩვენს გუნდთან ერთად მზადვართ, რომ აღნიშნული სერვისით სირთულეები ავარიდოთ ჩვენს მომხმარებლებს და გაუმარტივოთ მძიმე ტექნიკის ექსპლუატაცია, რათა პროექტების დროულ განხორციელებას არ შეექმნას საფრთხე.